მოგესალმებით ძირფასო მეგობრებო, ჩვენი გადაცემა სტუმრად იუმორიდან იწყება. Დღეს ჩვენს გადაცემაში სტუმრად მოგოლება არც მეტი არც ნაკლები დუეტები, მრავალფეროვანი დუეტები. Დღეს გვიდა გაგაცნოთ ეს ყველაზე დემოკრატიული ხელმისაწვდომი და პოპულარული ფორმა არა მხოლოდ მსოფლიოში, არამედ ჩვენთანაც საქართველოში. Მე მინდა პირდაპირ მოვიწვიოთ ჩვენ სტუდიაში ქართული ესტრადის ორი ვარსკვლავი, ნინი ბადურაშვილი და ანრი ჯოხაძე. მომზადით. მომზადით, ერთი იყოს ჩვენი ბეგი ჩვენ ახალ სტუდიაში. აქ ერთ შეურადენ ახლა დაგაბარგება ნინი კარგად. Ibi madlova, Andrike Filipo sheni mobzaneba, darbzandike natsvali, gilotsav Batumshi tsarmatebit chatarebul gastroleps, es ertida sva mravali, kargia ro ase intensivurat gzeldeba tkveni solo kariera, iseve rogorc Ninis mevici ro bevri gegmebi ak da mogvianebit magazinas visaubrebt, magram amjerat chven es egi duetze gvinda ro visaubrot, chen kargat gasos da Ninisats Mamuka Onashvilisa da Vlad Aramovis dueti. Sva chores es parodiuli dueti, qelas parodiebs aketeb da momgvelebis da mat choris Anris da. Ai khla mag shemtkhova ro gavikse ro Vlads თავისი აღიარებით ყველაზე მეტად გაუჭირდა მისი პაროდირება, იმიტომ უნიკალური ხმაა. ემბრალურად ძნელი დასაჭერი იყო ძალიან. ეხლა სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ იმ საკითხზე, რასაც ჰქვია თქვენი ახალი დუეტი და ჩემი საზრით ძალზე საინტერესო, თქვენ თვითონ რა სიტყვით დავდუეტზე არის რაღაც ქონდა შენ სათქმელი? Ანუ ჩვენ სულ გვინდოდა სხვათა შორის რაღაც დუეტის გაკეთება და ვერ მოვახერხეთ ესე ორიგინალური ვერსიის შექმნა და ერთხელ მოხდა ასეთი ну შემთხვევა ჩვენს კარიერაში მიგვიწვიეს თურქმენეთში. Ну ნინი და ანრი ერთად უნდა იმღეროთ, ну ერთობლივად დუეტი. Არ აღმოგვაჩნდა ბატონო ჯემო ჩვენი მომენტში დუეტი, ну რა გვექნა, რა გვექნა. მივდექით, მოვდექით. Ну,ცებ გამახსენდა, თან მოთხოვნა იყო, რომ რაღაც ქართულ მოტივებზე უნდა იყოს სიმღერა ცოტა ეროვნული სულის კვეთებით. Ну აი ესეთი სადუეტო სიმღერა არც მას აქვს, არც მე. ზედა რა ვქნა, ვიფიქრე. გამახსენდა რომ ვერიკო ტურაშვილს გავუკეთე ადრე ის რა კარგი ხარ, რა კარგი შუშფარა და ჩვენ ეს ესეთი ქართული ძალიან ლამაზი სიმღერა. მეუბნები, მოდი ნინი ერთხელ ვიმღეროთ, ვერიკო ვერ გაიგებს ამას. გამოვიდეთ ახლა ამ სიტუაციიდან. Ну, რა თქმა უნდა, გავრისკეთ, გავაკეთეთ ეს სიმღერა და ჩავედით თურქმენეთში. Ოღონდ იქ თურქმენეთში ხდება ისეთი ამბავი, რომ არის ესე იგი თურქმენეთის 20 წლის ნეიტრალიტეტი იყო თუ 30, ბოდიშვი ხდი არ მახსოვს ზუსტად რომელი იყო, მაგრამ თურქმენეთის პრეზიდენტია მიწვეული. მთელი პრეზიდენტები არის. Ну, მათ შორის ჩვენი ქვეყნისაც. კი და ძალიან სერიოზული ღონისძიება და ჩვენ ძალიან სერიოზულად ორი ძალიან არასერიოზული. Ну чавედით, ესე იგი, მე ჯერ ის რომ გამიკეთე ვიზა რომ გქონდა ტელეფონში და რომ დამტოვე და რეისმა რომ გაგვასწრო. რეისმა გაგვასწრო, იმიტომ რომ თხოვდნენ ვიზას. ეხლა რა ხდება? Ну არანაირი ვიზა არ მიმიღია. არანაირი ვიზა, ну სადღე პასპორტში ვიცი მე ვიზა, ხო, სხვაგან არ საერთოდ. Ну სტამბულის გამშვენ პუნქტზე, ну მოგხსნეს რეისიდან მე დაი ბადურა ესე ორი ბატი და მე ძალიან კაბა მაქვს გადაკიდებული და დავათრევ და ძალიან თან იმ პერიოდში ძალიან ესე ტერორისტული ისენი იყო და ფიქრობ რომ ღმერთო არ ავფეთქდე ხა ამ კაბით და კაბის ბუმბულები აი თუ აი თურქმენეთს არ შევეწირო და ანრის რო კითხეს რომ ვიზა გაქო და აა ეს გაოცებული და მოკრეთ იმდენი ხანი პასპორტს ქეკა მე ვთქვი ვინმე მხوار ჩაარტყა რა აღმოჩნდა ვიზა მათთვის? ერთი თვით ადრე კულტურის სამინისტროს, იქაური კულტურის სამინისტროს მიერ გამოგზავნილი წერილი. ეს არის ვიზა. რო ჩვენ გვეპატიჟებინა ამ რაღაცა სამიტია თუ რაღაცა. Ну, გადავრჩით იქიდან გამომდინარე, რომ 2 საათში შემდეგი რეისი იყო და ჩაყვარეს ამ რეისზე და გამომდინარე. უდედურება წინ გველის. ჯერ სადვართ. ჩავდივართ, ჩვენ გონია რომ რაღაც აღმოსავლეთია ეს რაღაც ისეთი ცოტა გავალთ ვიყიდით იმებს, რა ქვია, ნუშებს, მარმელადებს, შაქარლამებს, რაღაცა ესეთ ბედნიერი შეგრძნებით ვართ, რომ აი აღმოსავლეთში მოგზაურობთ. თურქმენეთთან დიდარი ქვეყანა ვიცით და იქ დაგხვდება რაღაცა ლალბადახში. ჩავედით, პირველი ვინც დაგხვდა აეროპორტში ეს იყო კაგების თანამშრომლები. საუბარი, ეს არ ვიცი.
Ogund, nahivari kalebi iqnen. Tavze ragat chalmebit. Nu miuxtit ukve ro vart zalian chaketil kveqanashi. Nu miwedi sastumroshi es araperi ar khdeba sastumroshi ertadert komfortuli territoria mere vipovet sa biliardo da ik shevdiodit sadat chota tsivilizatsia iqo ik biliardis burtebs maitsveda. Plus ogund es minda itsodet ro lait motiva moqveba 4 KGB-ს თანამშრომელი სასტუმროში მე საპირფარეშოში რომ შეხვიდე გარეთ დგას. კი. გაგიმოდებით. არ მინდა მადლობს შევავ შენ. გაგიმოდებით. დამელო კი ბატონო და აი მალე რომ შევი ყველა. დაშეცი. აღონ თან ის რა არის? Ცოტა ისეთ დამთრგუნველად აცუეთ შავებში და ის მე რაღაცა ბავშვობაში მსმენია რომ აი საბჭოთა კავშირის დროს რომ გადიოდნენ საზღვარგარეთ როგორ დაყვებოდნენ კაგების თანამშრომლები რომ არ დარჩენილიყო საბჭოთა მოქალაქე და ხონდა მაგის ბედნიერება ბახშობ ბახშობ თანუ ჩვენ აი ესე პირდაპირ მათ ტერიტორიაზე ნუ პირველი რეპეტიცია იქ ძალიან გაწერილი ყველაფერი მივდივართ ეს ბადურა დადის თავისი უზარმაზარი წითელი კაბით, იმიტომ რომ მე არ ვეხმარები, იმიტომ რომ ძალიან ძიმია, არ შეიძლება. საკუთარი თავი მაქვს ათრევი. შევდივარ ზარბაში, შევედვართ იქ არიან მოწვეული სხვადასხვა ქვეყნის ძალიან პოპულარული ტიპები. უცებ მთელი ეს სტაფი იმ მომენტში, ვინც არის დარბაში, დგება ფეხზე. Ochuna e scheule, pizza movita. Meta badurum, gada vede, albat nu șemovita, vin, arbit, Jacksoni, gada sot scuta, șemovita. Ahmočtarum, prezidentist, tana șemce, șemovita, kali, absolut, zalian ubralo, magram simpatie, uric albatoni. Nu, akats mi uhtitrum, șaud greși. Kuravața, isare, kertahuanis, cemastan, guaxakme. Kargit, șemdek, Nini se კითხებიან, გააგრძელე Nini. Რა გაცვიათ თქვენ საკონცერტო ნომრის დროს? Რა გაცვიათ ხომ კითხეს და. მეთქი კაბა მაცვიათ ძალიან ბედნიერი ვარ. Რა ნუ წითელი კაბაო, თუ შეიძლებაო ეს ქალი მეუბნება პრეზიდენტის თანა შემწე მეუბნება, რომ მაჩვენე კაბაო როგორი გაცვიაო და ძალიან გამიკვირია, მაგრამ ეხლავე თქვენ გამოუტანე. Da, este șeptuhta, da. Eti trari, so, ceno, sam suharot, vergamu gishopto, scenazeu, am capit. Jos, mogu da, kaba udomu. Kaba are grdzeli, am kalmaru gaigoru, line, paite, ragat suhsnis, badura, da, ai, cel zevitro daic, uahsne, im kali sahe, miuhtiro, moidžgan. Cel zevitro rahteba, ce ulu urat, momdgari, iak, idealuri scheuli, krasavica, gogoza. Ara, decolte, uahsnis, ro, decolte, iau. Mohsin da moitane machunu gamoitane chveulebi ai aset variantshi ragats zustat amkhalis sakhe ai twalebshi ecera ru badura ukve aghikva rogorts kartveli mezavi mongve nini da arits dai rogori gatgunuli iqo ru ai ra unda gavaketot amkhalma shestavazda tken unda chaitsvat ჩვენი ეროვნული სამოსი, ნუ ეროვნული სამოსი ნუ კი გასაგებია პატივცემთ ყველა ქვეყნის ეროვნულ სამოსს, მაგრამ ბადურასთან აბსოლუტურად შეუთავსებელი. და არც სიმღერასთან არაფერ კავშირში. Ნუ ბოლოს ისე გადაწყდა რომ მოუტანეს ეროვნული მანდილი არა, აი თავშალი პირდაპირ ნიშნულობით ბახრამებით და აი ამ მოშიშლებულ კაბირიას ხრებს მოახურებს. Ac meure problema. Ce ule privat artahepsi, anini, gakočili. Ai, bevri kinzis tavi, mi-e chiar o sadme, argame, paros, heli. Ai, horci argame, ochtes. Da, ai, teli simgera, ai, verz, heli, gavșale, Andrei Suhurep, tat, Anjuli, vari, prezident, e vigu, on, nahevar se zina, mi-e chiar o tocmai. Ma ce ulești, ce un prezident? Ognat magari gadarchenlebi khat magari gadarchen. Ara zalya gadavchit ro zarbazanshi ar chamdes da. Chamdes zarbazan. Mogishiro eset komunikatsiya panchi daudzie eset katkazinebia.
Magari gândeam ce vrei să faci, ceva do. Magari. Ai rămas bine la parcă. Da, am trumunuieli situația. Are ce vrei să faci? Cine pe am pauză mi-a rămas. Ii n-am duat să te situația. Ii coro ai mai multe trisca, mai multe și arți telefoni. Este că își sări chestii. Internetii arări, Facebooki dașobili, YouTubei dașobili. Ai zvir pasul dat cu bobom grele boi. Ii sot de tru mașina, ți kilo, ți ați găhte bitorșcule bii. Ar chiar dașule ulims găvsi patera gemisagă. Tuli e, nu mă zice ceva do. Tuli. Poate jurați că la vaccinare, vom vedea bine, dar amina, ghid, zalian, miharia, ghid, ertira, zalian, din cu ce m-a trebuit, eu ar orive și am ocmede, mi-a spus, din nici ele, ba, etga nazna, mi-a urega nazna. Ghid, la miharia, ciro, jiuri și credat, cum am bolo dros, concurse mi momrau, da, maciori, vocaliste bisas, muțecoave bisas, da, e scargie, mi-a spus, muzicalist, pisca, e ca trebuie izdeva, da, a dreptul lui, da, e stavi situa situis. Ai jiuri și rot cu en, zan, de bit, cum e rogor, profesional, vom vedea, ce am trebuit să gansa cu femeia, Michel Loren, da, ratu, ahlara, mi-a spus, da, Ați văzut că ești un om de sahebit, mocearbe, bajiuri și mere, tot ai se dus la o situație, halkis brali, era, ai se tapta, ai sunt sahebit și albat că ai profesionale, ai țarie, ai pirou, ne bebiți mai grav. Nu dau, ale bise, trebuie și pase, bă, sloveni, metat nișorovania, momgel listuis. Capacitatea evoluție, bă, sana martuis, vin scena zile de apase, bă, anamet, tam trebuie momgel lips, sana, televizie, visus, bă, sloveni, raime, gaigos, ra, vargar, ar, vargar, ar, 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 emoție bizdonezer, zan magari, dam muscla, juruantel ma dam iar, gama cancala. Păi sunt cu așa vei, unii gabicet, pe jo, jiuri și pase badu malarii simptome. Varete și șeile mai jos, ai să fie eclecticuri, n-a crebi, sunteți cu ascuns jandrebi, să rămâneți cert concert și șeile mai jos. Clasicuri, magazin, s-a pus de atia nici lebia, care s-a arătat că im camuceni, im sahio, im sa scoase, vagi, rom, s-a aperciu așa, iar curând, im confus, dar ați mohta, ați smeti, ați n-a crebi, americii și erte uri, s-a trebuit, meca, s-a concertul, care ne ghiholci. Ai ceva, mașini de elba, s-a pus de gaf și s-a pus de atia nici lebia, funcționer, ma, culturii sa, Centralul Comitet de Anu. Ce nu ne-au acerut Americele, ce ce gulia, magari și-o uzga câteva, da, moi nume s-a mișcat, da, arabi, ar să-i profesionale, ar ce-ar ies, dacă cum da, partiul doleze, rogor, ic, să ne văd abara, ca să-i trăiau, dar are perdoare. Iar rogor, ședga e, da, crebi, rogor, trebuie da, conme, ce au lebri. Ela, Republica, da, tot pe Republica, visați la caută sau ghetesul. Și nu am văzut că am Valerina, visați că am văzut că am văzut că Gheorghe Otsi, da, vila se evit, toată Estonetina. A credem ce am văzut, dacă este din dar, ați văzut că am văzut că mușai tebilo e unen, gigi tebi, tocze. Magre biaria, ho, bă, circi s-o state biaria, ho, nu, vila să ce e gana țigos, ca ciuris, da, cargi, scrivale, vom gheria, libera, ara, că e la Mișelul, va rugur de ratul, peste ne rebi, Belarus e de da, se șede. E clar, ahte, băic. Da, ceres, nu este contemporary Soviet show, este tanamedrove, sabjuta show. Aba, muat, da, halki, sabjuta show, verda, ca și des. Care era testul sabjuta ta show, da, aba, eti la show. Gaixta. Gaixta, troșebit, gamodis, uamravi halki. Funcționează, ce n-a picat, ce n-a troșebit, sau aprile, tiegri, ala, ne sacrim. Da, cine e pe America, sunt bacune, mă spune, e să ne interesez. Ai eres, gamu eres, mere, es gada izada, tanuarci și, tanuarci și, acrobatica și, da, es noveri morcea. Nu-i picrez, albat, ase, hsliani, concerte, nu, ațari, egare, ho.
Amas moqva cheibatul shekhar gamovida balerina itsekva didebulat tavisi sheasula qola fer rigzia balerina tsat fer daagavshies akhla utsvat atmoyo amis mer magra amas ro moqva velosipedidze vigatsa zalyan magar tsalborbarze ro trialebda itriala davida gardegi khol shekhdeba ras utsvat gamovida rusuli romansis tsqirvali shemsulebeli imghera kavida da ai amis merero și da parda gaixda da Tokia gacimul de es jigitebi ro axteze da sekva da tsqis da Carnegie holma nelela datsla daitsqo esi ots tsuchi tatsi shuli arigo darbashi rato miiges sheuratsqoba timidoro ar iqo jadri gasatsqul esegi ar ik hoits rogor ar uqvars jazi bidis jazi uqvars roki bidis rokze shansoni uqvars variate uqvars bidis variateshi ai am შემთხვევაში კარგია რომ ხედავ ჩვენ თან უკვე ეს ნაბიჯები გადადგმულია ნინო ქათაბაძეს აქვს თავის სახე აქვს თავისი სტილი აქვს თავისი ჟანრი აქვს ანრის ჟანრი არის თუ არა გასაზრული ეპატაჟური შოუმენი წინვალე ვოკალური მონაცემები იმიტომ რომ ეს რომ მოაშორო მარტო ეპატაჟ შემატერმა უყურა ამბიციას ამბიცია უნდა ახდეს ფლანდერიანი ასე ნინი შეხვდეს მარტო გარეგნო არ უშველდა დიდი ნიჭიერება რო არა ქონდეს და აი ამ ნიჭიერების დასტურად ეხლა დუეტზე მითხარიოთ ორიოდე სიტყვარისთვისაც მოწვეული ხართ რომელ დუეტს ვასრულებთ და შეუსრულოთ ჩვენ ამ დუეტსაც უცნაური ისტორია აქვს სხვათა შორის მოდის ერთ დღეს ნინი ჩემთან სტუმრად და მეუბნება რომ აიო ერთი ძალიან კარგი ძველი სიმღერა ამოვქეკეო და მინდა რომ გავაკეთო რაღაცთან ქართულიაო რაღაც ისეთია თან გიორგი ცაბაძის სიმღერა ნუ რომელი სიმღერა ნინი ვეკითხები იმიტომ რომ მე როგორც წესი ხოლმე ესე თათი მაქვს დადებული იმ ძველ სიმღერებს მე ხო ვგიჟდები რაც კი ვინმეს არ გახსენებია ყველაფერი მე უნდა ვიმღერო მეუბნება რომ აი ეს რამინდო და რა თქვილად მღეროდი ეს სიმღერა. ოღონდ მე უკვე ამ სიმღერის გაკეთება დაწყებული მაქვს ჩემთვის. ისე ვაპატიე, შიდარსის მიხედვით ეგ თურქმენეთში უფრო მოუხდებოდა მაგის. არ თონდა იმ დროს. მე რო ვთქარ მინი მეც აი ესე იდეაში მაქვს და უკვე პირველი აკორდები აკრეფილია არანჟისტვის, მოდი დუეტში ვიმღეროთ მეთქი. მე მგონი რომ საინტერესო გამოვიდა რაღაცა ესეთი ემოციურია და რა ყველაც ყველაზე მთავარია ქართულია მე მოსველი მაგ და ძალზე საინტერესოა და ამაში აი ამ წუთში თავად ჩვენი მაყურებელი დარწმუნდება თხოვთ მიკროფონები გაქვთ მან დახლა და ასე და ამ სიმღერა შევადგენთ შუაღამის Varskulavi vid shor sakha Silamazit mtvares tanats tsor sakha Gazapkhulze yavardis mosulakha Lamazebis daradi kharadalotsvakha
მადლობა ნინის, დიდი მადლობა ანრის, უსურვოთ დიდი წარმატებები, როგორც დუეტში, ასევე სოლო კარიერაში. დიდი მადლობა. ახლა კი ძირფასო მეგობრებო, დიდი სიამოვნებით მინდა მოვიწვიო სტუდიაში ჩემი მეგობრები ივერიელები, ბატონები, ვახტანგ დადიშვილი და ნუგზარ ყვაჭალი. ორი მეგობარი, ორი გიგა სტუდიაში. Quelas mosuns da quelas axsos. Ez zalyan kargi da gilotsavt. Magram manamde isits axsos chven zvirfas maqurebas, ro quela yumoristul nomrebshi es ik asamriverisa. Es ikneboda musikaluri tu es ikneboda sitqvieri quelgan fazdaudebeli tsuli iqo ai am duetis. Metsats mogaxserem. Ekhlats agzelebet zalze intensivur mushaobas am rakursit. Ai arts meti arts naklebi et patara eksperiment minda chavadaro. Sanam ak shemovidodit gasaxdelshi. Ragața s-a ახო და nu gzar s-a izulat, dar nu partidul va gaiția, dar ești situat, romele ca domnul s-a izulat. Ai raga, pisa, nagda tarvici, dar are. Rasa s-a izulat, modi da mu asve nu acum le-a. Mogu să ne vadă, auto, ar mogu să ne vadă, am ochi, s-a problema. Ai rai cu zi, rasa s-a izulat. Rai cu gerertim, adlobaro, se ghi, am ahangas da două tepsi, ce se ghi, am rogă. Nix s-a sagierat, ce mă duc. Actualuri tema, ca să spun, zoli, mancana, gza, patrului, da, se șemdec, da, suada, sua, kuthis, zolebi, rogor, gherian, actualuri am tema, da. Nu, aba, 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 Ava da sed. Es mancana svin mog paraus. Voi. Romskato vogasarebi. Mancana sa teve strapat. City parkis kachagebi. Argia, ce tacme. Lașa, glon, ișa, lașa, bolti. Citel sugze, cuelat gana, ard gana, marto aslana. Entreva iman cana, tui ara gana da gana. Adre cauda kiavo, igiz da triavo, tui ara criavo, male tsashi miwavo. Labavoi meja khebode da chemi tanis agdgena 100000 jdebodes dazvevats dedas mitires kveganas gakvirvetsa meore dges aisisa chemsa jips Gas, huisepsa! Argia, greu, vor să facă sacme și gabo silicații, sancția, s-o adevăr, gabo, ca inomeri, ma chedă, roța, s-o acut, hem, s-a smia, ma dăm, ehla, s-o dacă ne bagați, dau ne votavi, ce vă tot, da, e gata, vine tu și adult, ce ni trebuie, unde li s-au vrut, mi-e o retemă, zi, magari, tat. Ჩვენ როცა ვიძახით რომ იუმორისტულ ნომრებში ფასდაუდებელი წვლილი იყო მათიო ბარაფერი გადაჭარბებული არ ყოფილა. აი ახლა ბევრი ნომრის გახსენება შეიძლება მაყურებელს ახსოვს მათი ჩამოთვლაც კი შორს აგვიყვანს, მაგრამ განსაკუთრებით მაგხსენდება თითქოს არაფრის გაშეკვნილი ერთი ნომერი, როდესაც
ახალი პრივატული ბანკები, ანუ კერძო ბანკები ახალი შემოსული იყო, უეცრად გაჩნდა რაღაცა უცნაური ტერმინოლოგია ხალხისთვის. არ ვიყავით მიჩვეული იმ სიტყვებს, რომელიც ასე ხშირად გაისმოდა და ზოგიერთი გინებასავით ესმოდა ჩვენ ყურს და იმ ბუჩში შეგვიწავა ნომერი, როგორი წაიჩხუბებოდნენ ერთმანეთში ბანკის თანამშრომლები. აი თუ გახსოვთ, აი ეს გაიხსენეთ. შენ როგორ მუშაობ? შენ ხარ კრედიტი. მე ვარ კრედიტი. Ce debeto, ce procento, ce management. Ce sequestrizează depozito, ce transo, ce ipotecaro, ce ipotecaro, ce scăzut, ce porumpirebule, ce cohabitația și copul. Მოგრძ აი ესეთი დაახლოებით ნომერი იყო, ჩემოცაც ისმოდა მარტო სიტყვები, მაგრამ გადიოდა ძალიან მაგრად და მოსონდა მაყურებელს. ეს ყველაფერი კარგი ჩემოდნო, ახლა ერთი შემთხვევა გავიხსენო, იმდენად პოპულარული იყო თავად ჯუჯების დუეტი, რომ პადაშვიძე მისულებს ძალიან საინტერესო რამ შემთხვევა, რაღაც ვახოთიდან მოყვება. როგორი იყო ეგზაგმე? ოზურგეთში, ხო? ოზურგეთში ბა, ხო, მე კონცერტი გვაქვს ეგ დასავლეთში და ოზურგეთში გავიარეთ. Ცოლოურს რა. კი ბატონო. ხო და სიმამრი მეუნდება. ბიჭო. ისაო, ჩემი ძმაკაცი ტიტი გარდაიცვალაო და მივიდეთო, გადადო და უკერაი წამოიყვადეო. და ისაო, მიუსა. დააფასოთო, ჯაქი. დააფასოთ, მიუსაძვიროთო ცოლსო. ხო და სანამ ჩვენ მივედით, გააფრთხილეს რომ მოდიენო, იგენიო. ჯუჯები მოდიან, ჯუჯები. ხო და აი რო გააფრთხილეს ახლა ცოლი ის და ტიტიკო მიდმევი და შეგეძე ცეთანი მიდმევი იგენი მევიდენ იგენი მევიდენ კაცო და არ ახსოვს სახელები ახლა არც არავინ კარდახოს ურულები არ ხო და ისე ტიტიკოს არ ახსოვს ტიტიკოს არ ხვას ვერ იღებს იგენი მევიდენ იგენი მევიდენ და ბოლოს რო ორადორი მეგობარი ორი იგე აი მეორე კუპლეტი არ ახსოვდა თუ არა ჩაამღერებდა ბოლოს ვაგრძელებ ჩვენს განაცემას კიდევ ერთი ძალზე ლამაზი დუეტი მინდა მოვიწვიოთ ჩვენს სტუდიაში მარიამ როინიშვილი და ნოდი გოტატიშვილი მოგზადი ჩემობაზონე მოგზადი აი როგორც ხედავ შეიცვალა გარემო, მაგრამ არ შეიცვალა ჩვენი გამორჩეულა თბილი დამოკიდებულება თქვენდამი და ახლავე შევახსენებ ჩვენს ვირფას მაყურებელს, რომ ორივეს დებიუტი სწორედ ჩვენთან ლომისის კონცერტებში ჰქონდა ჩემოთვანო. ერთს ნოდიგოს 9 წლის ასაკში, მეორეს მარიამს 10 წლის ასაკში. აშინვე შევამჩნიეს, რომ დიდი ვარსკვლავები გვეზრდებოდა და არ შემცდარ ვარ ჩემობატონო, გავიდა დრო და გვასახელეს როგორც ესტრადაზე, ასე კლასიკურ მუსიკაში ჩემო მარიამმა და კიდევ უფრო მეტ წარმატებებს მოველით ჩემობატონო. რაც შეეხება აი ამ დებიუტს, ნიშანდობლივი იყო ის ამბავი, რომ რადგან 9 წლისა იყო, ჯერ იქიდან დავიწყოთ. ნოდიკო, შეიძლება თქვენ გაიზარდა ივერიის რეპერტუარზე და ივერიის სიმღერებზე და როცა მოიყვანეს შემთან 9 წლისა, არც მეტი, არც ნაკლები, უკვე ქონდა გამოცდილება იმის, რომ ბავშვთა სპექტაკლში შეგ დაგორწილი იყო ასეთი მცდელობა. წუნუწუნას როლი ქონდა მომზადებული, ჩემო. 9 წლის იყავი და ზაქარავე რო იქნებოდი ფიზიკურად. წუნუწუნას როლი იმდენად კარგად ასრულებდა, რომ მე უკვე თუ არ ვცდები ჯუჯების 10 წლის თავის იუბილე რო იყო, აი იქ მივეცით სოლო და დიდებულად იმღერაკ ძალიან კარგად მიიღო მაყურებელმა. ხო და ძალიან კარგი პერიოდი. დაებედა ეს წარმატებები, ერთმა სულ წარმატებები გატაროს. ნუ მარიამმა გამოჩენისთანავე დიდად გაგვახარა, მარტო ის რა დღირდა, რომ მე და ვახოტატიშვილმა ამ ორმა ბაბუამ დაულოცეთ გზა პირველი კონკურსის ერევანში იყო და გამარჯვებული დაგვიბრუნდა იმის მერე არაერთი კონკურსი ასეთი გახლავთ მოგრავთ პრეისტორია ამ დუეტისა, ხოლო თავად დუეტი კი, მოდი თვითონ თქვა, სად და როდის შედგა ეს დუეტი?
საოცრად მახსენდება ჩუქთა ქორწილის პერიოდი და მადლობა მინდა მართლა გადაგიხადოთ ძალიან დიდი რომ მომეც საშუალება რომ ყოფილიყავი ამ მიუზიკლის ეს ერთ-ერთი შემსრულებელი და ჩვენ ახალგაზრდები და არ დამავიწყდება ნოდიკოსთან პირველი შეხვედრა როდესაც შეუხვდი და როცა გავიგე რომ ნოდიკო უნდა ყოფილიყო ჭიკვი ზაქარა და ვიყავი ძალიან ბედნიერი აი აქედან დაიწყო ჩვენი საოცარი მეგობრობა რომელიც დღემდე გრძელდება და არასდროს არ იქნება დასასრული ძალიან დიდი იმედი მაქვს ეს მართლა განსხვავდება ტერის ზაქარავის თავი მადლობა ამისთვის და პლუსის თო ქეთევანი იქნებოდა მარიამ რუინიშვილი იმიტომ რომ ესე შორიდან ყოველთვის ვეტრფოდი და ყოველთვის პატივცემდი მას და თემის ოჯახს და უცებ აღმოჩნდა ჩემი საუკეთესო მეგობარი აი ჩვენი პირველივე შეხვედრიდან ძალიან დაუმეგობრდი და დღეს მართლა საუკეთესო მეგობრები ვართ მიხედავთ იმისა რომ ბევრჯერ დაგვაქორწინეს მართლა მაგრამ ბევრჯერ დაგვაქორწინეს ბევრჯერ იმდენი ფორტილი გადაიხადა ცენაზე რომ არ იყო ეგ გასაგვირი ცენა გაგვიგულდა ეს ეს არის ისე მაგრამ ხომ მე ყველამ გაიგო და თუმცა დღესაც ძალიან ხშირად მესმის ხოლმე და მეკითხებიან ხოლმე რომ რა ხდება შენსა და მარიამ შორის მართლა რა მიხდება და ვეუბნები ხოლმე რომ შევარ ძალიან კარგი მეგობრები მართლა რაც შეეხება სცენაზე მარიამს გახსოვს მარიამს ხონდა ესეთი ჩვევა ხელი ესე რომ გვეკიდა ხოლმე ერთმანეთზე უცებ აი ამ თითებს წამოიღებდა და აი აქ მწყენ სცენაზე უკვე რა ხდებოდა, იცით რომ სცენაზე ცოცხლად ვღეროდით და ნუ იქ არ იყო პლუსი ფონოგრამა, შესაბამისად უნდა გვემღერა ხარისხიანად მაქსიმალურად და ესე რომ მამწარებდა, როგორ გითხრათ, კი ვღეროდი, მაგრამ ვაი იმ სიმღერას, იმიტომ რომ სიცხინი შეჭერდა და გამაგიჟებდა კიდევ, ესე ხომ წკენდა და სახეზე მიყურებდა, თან და სიამოვნებას იღებდა, რომ მე ფერს გავა. არ ვარ ესე ფიქაშიელი, მაგრამ თვითონ ძალიან ბედნიერი სახით, ისე კარგად მასას ეს. გამიღიმებდა ხომ. სუვოროვის პრინციპით გავარჯიშებდა რომ ძნელია ვარჯიშისას ომის დროს გადაგიგდება მე აი ჩემო ბატონო ახლა გავიხსენოთ მაშინ ის დუეტი ის ლამაზი დუეტი რომელსაც თქვენ ასრულებდით ჩხირთა ქორწინის ქართულ ვარიანტში ახლა კი სიმღერა ჩხირთა ქორწინიდან ჩენგი კავოს ყოვო ჩენგე პერება
ჩვენზე ფიქრებს ეფერებოდა ვერაფერ დაიმონა ხამემდილა ცისმარი ახტენილა ოცნება ახტენილა სიზმარი გული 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 მხოლოდ შენ მოგელოდა მხოლოდ ჩვენზე ფიქრებს ეფერებოდა ვერაფერ დაიმონა ხამემდილა ცისმარი ახტენილა ოცნება ახტენილა სიზმარი ახტენილა სიზმარი ახტენილა სიზმარი ბრავო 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 დიდი მადლობა დიდი მადლობა ამ ულამაზეს დუეტს დიდი მადლობა მარიამს ახლა კი მოდიგო დაბრძანდი დაიგავი შენი ადგილი მე დავილოდები კი ბატონო მე მინდა მაყურებელს მოახსენო რომ ნოდიგო განებიურებული გახლავთ დუეტში პარტნიორებით და ერთი მეორეზე შესანიშნავი და ნიჭიერი მომღერლები ყავს პარტნიორებად ეს რა თქმა უნდა თავად მისი ნიჭიერების დამსახურებაა ყოველთვის უხარი ადამიანს რომ რაც უფრო გაი პარტნიორი ყავს იმასთან იმღეროს დასტურად იმისე რომ მართლაც შესანიშნავი დუეტი ველოდება კიდევ წინ საკმარისია გამოაცხადოთ რომ ჩვენი სტუმარია უშენიერესი და უნიჭიერესი მომღერალი სოფო გელოვანი მომღერალი სოფო მე ფაგაი ჩემი წუწუნობის ამბავი ეს დუეტი შესანიშნავად იცის და იცნობს თქვენს დუეტს ჩვენი მაყურებელი ჩემო ბატონო მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც მოდი გავაცნობ როდის და რა ვითარებაში შეიქმნა ეს დუეტი ეს დუეტი შეიქმნა ევროვიზიისთვის ერთ მშვენიერ დღეს დამირეკეს და მითხეს რომ უნდა წარმოადგინოთ ევროვიზიაზე, ანუ დუეტი უნდა წარსდგესო. Ну, რა სახით როგორ ანაერად და როდესაც მივედი დამხვდა იქ ნოდიკო. ესე მივედიეს და ესე ნოდიკოსაც არ სწოდნია რომ ჩემთან უნდა რაღაცა ესე შეიქმნა და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მართლა არაჩეული მომღერალი ხარ, როგორც მარია მისესობ და მართლა გამიმართლა რომ სცენაზე ყავს არაჩეულებრივი პარტნიორები და მართლა უნიკალური მომღერლები და ასევე შემდეგ სცენის მიღმა ისინი ჩემი ახლოვის მეგობრები არიან და სოფოს შვილის ნატლია ვარ და ეს მერე გადაიზარდა უკვე ნათესაობაში ათილ მირონობაში და ფოტოშული სიმღერის ხარისხზეც ასეთი ურთიერთობა უდაოდ აისახება ხოლმე და ჩა. როდესაც არ არის სიყვარული, სადაც არ არის რაღაცა ის ურთიერთობა სიმღერაშიც რა თქმა უნდა იგრძნობა და ის არის იყოს თუ გვერდით გომი არ გიყვარს სიმღერას ვერ შეძლებ. ძალიან კარგად ვიცნობ ნოდიკოს, აი მის ხას მის ხასეთი ვიცი ძალიან კარგად, ზუსტად ვიცი რო შემოდის, აი სახეზე ვატყობ რა განწყობა აქვს, რა იყო, ან ძალიან კარგად ვიცნობთ ერთმანეთს და ну сценаზე ქონდა ძალიან ისეთი ხშირად ქონია კურიოზები ლუქსემბურგში ქონდა კონცერტი ხსნით ჩვენი ევროვიზიის სიმღერით და არის ყვამლის სცენაზე ნუ ნოდიკო გამოდის იქით უცხიდან მე აქეთა და ნუ უნდა შევხვდეთ ერთმანეთს ისე მოხდა რომ შუქი სხვაგან იყო და ჩვენ სახ სხვაგან ვიდექით და აგვერი ერთმანეთი ვერ დავინა ვერ დავინახეთ ვეძებ მე ნოდიკოს ვეძებ ნოდიკო მე მეძებს და ნუ აი ეს იყო პატარა რაღაცა და ავტყდით ნუ აგვიტყდა სიცილი მე ნუ რაღაცნაირად ავიყვანე ჩემი თავი ხელში რომ ნუ არ უნდა შევრწყვეთ რაღაცა საშა ნუ სამსე დარბაზი იყო და ესეთი ძალიან არაჩეულებრივი სცენები ნოდიკო მიღალატა აი მიღალატა. გოლუმიცინოდი და ნუ მე მარტო ესე ვიდექი და ჩავაფარე ის ბატონო, იმდენად სასაცილო იყო ეს ყველაფერი რომ მე და სოფომ როგორც რეჟისორმა გითხრა, დავიწყეთ სხვა ერთმანეთისკენ, მივედით ერთმანეთთან და უცებ ვერ ვხედავთ ერთმანეთს და განათებები დარჩა იქით აქეთ. და მე მომიწვი რომ მართლა ვეღამღეროთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდად გავხდი. არ ვარ ესეთი არასერიოზული ცხოვრებაში, მაგრამ ნუ რაღაცა არის ეთყობა რომ დამემართა და მახსოვს რომ მიკროფონი გავთიშე და უბრალოდ პირს ვაგებდი და სოფო იდგა ესე და მთელი აი ძალა რაც ქონდა ისე გამწარებული მღეროდ. გაასრულა სიმღერა და მეც ესე უცხოთ თავი დაუქმნა ბოლოს მაყურებელს რომ იქნა მე მეც მივიღე ის აპლოდის მეტება და ნახევარი სიმღერა იმღერა სოფო მახსოვს. მე ესე მტოვებს და მე თვითონ ყდება სიცილი და ერთი ახლა დღეს ჩვენ არ აგვაქვს იმის საშუალება არც ყვამლი იქნება ახლა ჩვენ ძალიან დიდი იმედი მაქვს და დაგინდა იმედია რომ დღეს შევასრულებთ ისე როგორც გვეძი გეკადრებათ აი იმ სიმღერას სწორედ რომელიც ევროვიზიაზე კი ბატონო დიდი სიამოვნება ხოთასორის ამ სიმღერის წამოვიღეთ საქართველოს აქვს ერთადერთი პრიზი ევროვიზიისგან რაც გვაქვს ერთადერთი ეს არის პრესის პირველი ადგილი
5000 პრესის წარმომადგენლის ჩატარდა გამოკითხა და მაშინ ჩვენმა დუეტმა და ამ სიმღერამ მიიღო პირველი ადგილი. ეგ უკვე დიდი გამარჯვება, იმიტომ რომ ეს ცალკე თემაა დღეს განსაკუთრებით. არ არის ეგ მარტივი ამბავი იქ ევროვიზიაზე, იმიტომ რომ სხვა კრიტერიუმებია შეფასებით და მე გვქონდა. თუმცა ეს მაინც დაგვრჩა და გიხარია. ასე რომ მადლობა იმისთვის, რომ ეგრევე გამოიტანე შევადარე. There's no me without you. Don't know what I would do. You're my heartbeat, I'm breathing because of you. There's no world without us. Dreams were turning to dust. You're the reason, the reason I make it through. Feels like I'm flying, like if I had wings. Like I am sailing on a sea of dreams. Your love is pouring down on me. Saugetso's urmilebit da ar dagavitsnet chans sagis itsili saugetso gurnalebit.